მოგესალმებით. გამარჯობა. ზურას ერთ-ერთ ინტერვიუში ნათქვა მიაქვს, რომ მისი პირველი სიყვარული თქვენ იყავით, მეუღლე და თქვენი გაცნობის შემდეგ თქვენს გარეშე აღარ შეეძლო ცხოვრება. როგორი მეუღლე იყო ზურა? აქედან რომ დავიწყოთ. ძალიან კარგი მეუღლე იყო ზურა. ჩვენ ვიყავით ძალიან ახლო მეგობრები. Იყო ძალიან მხიარული. Ყოველგვარი პრობლემების გარეშე. Ჩვენი პრობლემებიც კი იმდენად მხიარული იყო, რომ აუცილებლივ ამ პრობლემებს გვავიწყებდა. ყურადღებიანი იყო ძალიან, უყვარდა საჩუქრები, უყვარდა დღესასწაულის მოწყობა, უყვარდა ანეკდოტები, უყვარდა მეგობრები, უყვარდა ადამიანები, უყვარდა სტუმარი, ჩვენი კარი არ იკეტებოდა საერთოდ, იმიტომ რომ აი ეს უყვარდა, ხალხი უყვარდა და აი ერთი დღე თუ გავიდოდა და ვინმე არ მოვიდოდა, აუცილებლივ შეწუხებული იყოდა, რომ დღეს რატო არავინ არ არის ჩვენთან. Თუ იყო რამე ისეთი განსაკუთრებული, რაც არ იცის ხალხმა, არიცან მეგობრებმა. Ეს ძალიან ბევრ ქველმოქმედებას აკეთებდა ჩუმად უბრალოდ. აი ეს მინდა და ძალიან ბევრ ქველმოქმედებას თავისი კონცერტებით. Ძალიან ბევრი საქველმოქმედო კონცერტია გაკეთებული. Ფაქტიურად მისი შემოქმედებიდან 80% საქველმოქმედო იყო. Და ამაზე არ საუბრობდა ხოლმე. Არასოდეს არ საუბრობდა. Არა. Არასოდეს ამაზე არ საუბრობდა. თქვენი ყველაზე მძაფრი მოგონება რა არის? აი როგორი დაგამახსოვრდებათ ყოველთვის ზურა? ხიარული, ადამიანების მოყვარული. Ოჯახის მოყვარული, ერთგული. Როგორც мама, როგორი мама იყო? Ძალიან კარგი мама იყო. Ძალიან რბილი мама იყო. Კაცრი არ ყოფილა საერთოდ. Ძალიან მეგობრული, ძალიან რბილი. მე უფრო მეტად კაცრი ვიყავი ზურასთან, უფრო მეგობრები იყვნენ ბავშვები და ყოველთვის. Სპირიქით ხდება ხოლმე მამები ყოველთვის უფრო კაცრები არიან. Აუცილებლივ დაიცავდა თუ მე რაღაცაზე გაუბრაზდებოდი ბავშვებს. Აუცილებლივ რაღაცა გამოსავალს მათ საქციელიდან მიპოვიდა. ძალიან ისეთი ერთგული мама იყო. Და მოსიყვარულე мама იყო. ბოლო წლები მოგიწიათ საქართველოსთან შორს ყოფნა, რაც რასაც ძალიან განიცდიდა. ეს ყველა იცის, რომ ძალიან განიცდიდა და ძალიან უნდოდა საქართველოსში დაბრუნება, რაც სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ. ვერ მოახერხეთ, ვერ მოვასწარით უფრო სწორედ, იმიტომ რომ ხო, წავედით ისრაელში და აი იქ უკვე ზურას ძალიან უჭირდა ეს ადაპტირება, მითუმეტეს იმისა, რომ ისრაელი არ იყო უცხო ქვეყანა მისთვის და ბევრი მეგობრები და კონცერტები ჰქონდა და ჩვენ მოქალაქეები ვართ, ორმაგი მოქალაქეობა გვაქვს, ისრაელის მოქალაქეებიც ვართ, მაგრამ არა საქართველოში ხო მას არ შეეძლო და სხვათაშორის აი სანამ ძალიან დამძიმდებოდა მისი მდგომარეობა, იქამდე სულ ვეუნებოდი, რომ ზურა წადი ცოტა ხანი შენ, მოესიყვარულე თბილისს და ჩამოდი მერე უკან, მაგრამ ვერ მოასწრო. ვერ მოასწრო. ბოლო პერიოდი სულ დადიოდა მაისურით, რომელზეც ეწერა თბილისი დიდი ასოებით, კი. დღევანდელი ჩვენი გადაცემა, პრაიმ შოუს გადაცემა ეძღვნება მამკა ონაშვილის და ზურას ასე ვთქვათ მოგონებას. მათ მეგობრობაზე ძალიან ბევრი მსმენია მე პირადად, არაჩვეულებრივი მეგობრები იყვნენ და მთელი გადაცემა რაც ჩაიწერა, საოცარი ისტორიებს იხსენებდნენ მეგობრები ღიმილით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მათი იუმორი განსაკუთრებული იყო. თქვენ როგორ გაიხსენებდით მათ მეგობრობას? Ну, მათი მეგობრობა იყო 24 საათიანი, ესე ეძახოდნენ, იმიტომ რომ განუყრელად ერთად იყვნენ. დილის 6 საათზე თუ ერთად არიყვნენ, ერთი თუ არ დარეკავდა, მეორეს უნდა დაერეკა აუცილებლივ. 30 წელი გაატარეს აი ამ რაღაცა განსაკუთრებული დუეტი იყო. ესე ვიტყოდი, ხო? უსიტყვოდ ერთსმოდათ ერთმანეთს. არ ვიცი, მამუკას წასვლა მამ ქვეყნიდან, აი ზურას აი დიდი ტკივილი რაღაც გამიახლა, იმიტომ რომ ჩვენ რაღაცა ძალიან სხვანაირი ურთიერთობა ჰქონდა ზურას, მამუკას, მე ერთმანეთთან და მე ვიყავი ყველა მათი თავგადასავლის მესაიდუმლეც და მომსწრეც. Და აქედან გამომდინარე, ძალიან დიდი ტკივილია
Khandakhan pikropro albat metki ertmaitis gareshe ver gatzles. Gadatsemashi akhsenes kide vats tkves rom ar arsebobs adamiani tsudis mtkmeli zuraze da albat es zalyan didi bedniereba ojakhistvis shvilebistvis meuglistvis da albat zalyan unda gagimartlos adamians ro ai eseti მართალი და ესეთი კეთილი და ესეთი კარგი წახვიდე ამ ქვეყნიდან რომ ესე დაამახსოვრდე ყველას. კი, მე გამიმართლა რომ ზურას მეუღლე ვარ. ადამიანი რომელსაც ყველა უყვარდა და არ არსებობდა მიმეზე. უყვარდა. კი, ყველას უყვარდა. ნამდვილად ყველას უყვარდა, იმიტომ რომ მე არ მახსოვს ზურასგან ვინმეზე აუგი. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო საუბარი, გახსენება. Mădlupa, kidevărtă. Tu ești didi mădlupa, zuras, gaxenebistvis da siqvarulistvis.